Заладобрив Данаша узэмшчавдэ бутатуис президенти шецгалэбис актэбис гамоцэмас дроэбит цвэц. Георги Маргулашвилма дгэсис гарэмоэбэби ганмарта ту рогор мохта вэпхия Акрадзис шецгалэба. Адамианис ромелиц 13 апрельс Барновис кучазе арасуцловани швилэбис тваалцэн ахалгазрда Гогос мкрэллобаши абралдэбули. Президенти специалури ганцхадэба шецгалэбис комиссиис тавждомарестан эртад да политикури шефасэбэби. Шорина Хвичи агвертвэба деталэбит пирдапир этерши Шорина сагамшвидобиса. Шорина шецгалэбис акт саболот президенти ацэрс хэлс тумса манам процесс წარმართავს კომისია, როგორ განმარტავენ დღეს საქართველოს პრეზიდენტი და შეწყალების კომისიის თავმჯდომარე საკუთარ მოქმედებებს. Президенти დღეს ბრიფინგზე შეწყალების კომისიის ხელმძღვანელთან ერთად სპეციალურად იმისთვის მოვიდა, რომ სწორედ დეტალურად გაეხსენებინა როდის, რატომ და რა არგუმენტების საფუძველზე შეიწყალა ვეფხია ბაქრაძე, რომელმაც 3 დღის წინ საკუთარი გერი მცირეწლოვანი შვილების თვალწინ მოკლა. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ ვეფხია ბაქრაძემ, რომელიც 2014 წლის ბოლოს დააკავეს პრეზიდენტ შეწყალების თხოვნით, ორჯერ მიმართა, პირველად უარი მიიღო, განმეორებით მოთხოვნას კი პრეზიდენტის თქმით თან ერთვოდა ცნობების სასჯელახსრულების სამინისტროდან. Კონკრეტულად ფსიქოლოგის, სოციალური მუშაკის, სამართლებრივი რეჟიმის ინსპექტორის და სამედიცინო დასკვნები და მარგულაშვილი ამბობს, რომ ყველა დასკვნა დადებითია. Ამასთან თხოვნას თან ერთვოდა ოჯახის სურვილიც ბაქრაძის გათავისუფლების შესახებ. პრეზიდენტმა სასჯელი გაუნახევრა ბაქრაძეს და ამის შემდეგ მას საპატიმრო ვადად დარჩა 7 თვე. მომდენო თვეების განმავლობაში ის ყოველთვიურად 6 თვის განმავლობაში მიმართავდა სასჯელახსრულების სამინისტროს ვადაზე ადრე გათავისუფლების ეგრეთ წოდებულ უდოს კომისიას და ყველა შემთხვევაში მან ამ კომისიისგან მიიღო უარი. შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს უჩნდება ამის შემდეგ კითხვა, რატომ მიიღო პრეზიდენტის შეწყალების კომისიამ ვეფხია ბაქრაძეზე დადებითი და უდოს კომისიამ უარყოფითი დახასიათებები თითქმის ერთსა და იმავე პერიოდში. თუ უდოს ჰქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ეს პიროვნება ასე უარყოფითად ხასიათდებოდა, რატომ ეს ინფორმაცია არ გქონდა ჩვენ? ანუ რატომ გქონდა ჩვენ დადებითი დასკვნა და თურმე უდოს გქონდა უარყოფითი დასკვნა? ჩვენ ხომ ვემყარებით იმ წყაროებს, რომელსაც ლეგიტიმურად უნდა ვემყარებოდეთ? ფსიქოლოგის დასკვნას, სოციალური მუშაკის დასკვნას, ადმინისტრაციის დასკვნას. ბოლო 6 თვის განმავლობაში ვეფხია ბაქრაძე მიმართავდა უდოს კომისიას და 6-ჯერვე მიიღო უარი. Да, როგორც გუშინ მოვისმინეთ, საჯაროდ სამინისტროს წარმომადგენლებს ხრიდან ისინი ეყრდნობოდნენ უარყოფით დახასიათებას, მაშინ კითხვა რა თქმა უნდა თქვენ კი არა ჩვენ გვიჩნდება, რომ თუ უარყოფითად ხასიათდება ეს მშავდებული ბოლო 6 თვის განმავლობაში, 8 თვით ადრე რატო ხასიათდებოდა ასე დადებითად და რატო მოგვიდა ჩვენ ასეთი დასკვნა სასჯელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროსთან? რა ეს განგებ გააკეთეს? ჩვენ ვასაუბრეთ სასჯელახსრულების სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროს, რომელიც განმარტავს, რომ სინამდვილეში უდოს კომისიას და პრეზიდენტის შეწყალების კომისიას ერთი და იგივე დასკვნები გაეგზავნათ, თუმცა მისი თქმით უდოს კომისიამ სხვა ფაქტორების გათვალისწინებით შეწყალებაზე უარი თქვა. დახასიათება, რომელსაც აგზავნის პეინტენციური დაწესებულება, არ შეიცავს არც დადებით და არც უარყოფით დახასიათებას, ის შეიცავს იმ ობიექტურ გარემოებების აღწერას, რომელიც გამოიხატა კონკრეტული მჟავდებულის მხრიდან სასჯელის მოხდის პერიოდში, თუ როგორ იცავდა დადგენილ რეჟიმის მოთხოვნებს, დებულების მოთხოვნებს, ამდენად ერთვებოდა იგი სხვადასხვა სოციალურ თუ სარეაბილიტაციო პროგრამებში, ასევე გასაუბრების დროს რა აღნიშნა მან ფსიქოლოგთან. სწორედ ეს ინფორმაცია იქნა გაგზავნილი როგორც შეწყალების კომისიაში, ასევე გამოგზავნილი სამინისტროს ადგილობრივ საბჭოში. დანაშაულის ხასიათი, რომელიც შესწავლილი იქნა ჩვენი მხრიდან, ასევე საუბარი იყო განმეორებით დანაშაულის ჩადენის რისკზე, აი ამ კრიტერიუმების ურთიერთშეჯერების საფუძველზე და ასევე სხვა გარემოებების ურთიერთშეჯერების საფუძველზე, რომელიც ასევე დახასიათებიდანვე ირკვევოდა, ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ იმ ეტაპზე მისი პირობით ვადამდე გათავისუფლება ან დარჩენილი სასჯელის შეცვლა უფრო მსუბუქი სახის სასჯელით არ იყო მიზანშეწონილი და მივიღეთ უარყოფითი გადაწყვეტა. პრეზიდენტის ამ განცხადებას გამოხმაურება მოჰყვა საკანონმდებლო ორგანოში. დეპუტატები ძირითადად კრიტიკულად არიან განწყობილები პრეზიდენტის ამ განცხადების და უფრო მეტად მისი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც გულისხმობს ვეფხია ბაქრაძის შეწყალებას, და ისინი იშველიებენ მაგალითად იმ სტატისტიკას, რომლის მიხედვითაც მათი თქმით პრეზიდენტის მიერ შეწყალებული ადამიანების უმეტესობა ისევ ჩადის განმეორებით დანაშაულს და ბრუნდება ციხეში. Როდესაც მარცხაჯულების სისტემის სამივე ინსტანციამ უცვლელად დატოვა სამწლიანი სასჯელი, პრეზიდენტმა მარგველაშვილმა მას გაუნახევრა
თავისი შეწყალებით და შემდეგ ჩვენ ვიხილეთ რა საზარელი ტრაგედია მოხდა. Როლების მიერ ცივილიზებულ ქვეყანაში, დემოკრატიულ სამყაროში ნებისმიერი თავმოყარება. სამწუხაროდ ისეთი სტატისტიკა არსებობს პრეზიდენტის მხრიდან პატიმრების შეწყალების, რომ მე არ მეგულება რომელიმე სხვა ქვეყანა, რომელიც ახლოს მაინც მოვა ამ ციფრებთან, ამ სტატისტიკასთან, ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელი არის და ბუნებრივია, რომ ასეთი საქმეები შედეგი ნახეთ, შეწყალებული ადამიანი, რომელმაც უსასტიკესი მკვლელობა ჩაიდინა და უმძიმესი ფაქტი დაფიქსირდა. პრეზიდენტი უკვე მეორე შემთხვევაა, როდესაც ხელს იშვერ სხვა მიმართულებით. ერთი ჩვენ გვახსოვს ნარკორეალიზატორის შეწყალების ფაქტი, რომელშიც ფიგურირებს ქართული ოცნების უმრავლესობის წარმომადგენლები. ახლა უკვე მთავრობისკენ იშვერს ხელს. მთავარი ის არის, რომ პრეზიდენტი მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდოს თავად შეწყალების პრეროგატივას. გამოვლინდა ორი ფუნდამენტური პრობლემა, რომელთანაც ჩვენ გვაქვს საქმე. ერთი მხრივ ეს არის ქვეყანაში სრულიად გაუმართავი სისტემა, რაც შეეხება შეწყალების პროცესს, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც შეწყალებით გამოსული ადამიანი ჩადის განმეორებით დანაშაულს, რომელიც სიკვდილით მთავრდება, და ეს აჩვენებს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული სისტემური გამოწვევის წინაშე. და მეორე, რაც შეეხება ფემიციდს, ფაქტია, რომ სახელმწიფოს დღეს არ აქვს არანაირი ქმედითი პოლიტიკა, რომ დაუპირისპირდეს ამ საშინელ დანაშაულს. პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ მომხდარ ფაქტ ძალიან ძიმე დაღიქვამს, ფიქრობს, რომ საჭირო უფრო მეტად ჩაღრმავება პროცედურულ დეტალებზე და აპირებს, რომ კონსულტაცია გაიაროს ყველა რგოლთან, ყველა უწყებასთან თუ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, რომელიც მუშაობს მსგავს თემებზე, მანამდე კი, ვიდრე ამ კონსულტაციებს არ დაასრულებს და არ ჩამოყალიბდებიან საერთო ხედვაზე, ის ფიქრობს და იმან გადაწყვიტა, რომ აღარ გამოსცეს შეწყალების აქტები ძალადობრივ დანაშაულზე. მადლობა ვეფხია ბაქრაძის შეწყალების საქმეზე შორინახვით შეაგვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.